მინდა რომ მოეფეროს ლექსი ქალბატონ მარინას თეო გველაძის ლექსით. თეო გველაძის ლექსით და თან ყოფილმა ემიგრანტმა აწუყეს საქართველოდან. დღევანდელ დღეს გილოცავს ყველასათვის ძვირფასი და საყვარელი ადამიანი კიდევ მირიან ზალოშვილი. მე წავიკითხავ აქ ემიგრანტ თეო ქველაძის დაწერილ ლექსს, რომელ ლექსითაც ულოცავს დღევანდელ დღეს. დაეხმარე ემიგრანტს. ხშირად ვლოცულობთ ფრესკებთან, ღმერთთან, გვჯერა სიკეთე არ დაახანებს. თუმცა არ ვიცით იღბალთან ერთად რა გველოდება ან დღეს, ან ხვალე. შეუცნობელი არს ბედისწერა, ზოგჯერ იმედებს უწყალოდ გიქრობს, ვინც გაიაზრა სიკეთის წერა, მომავალზე და ხვალეზე ფიქრობს. ზოგჯერ ერთობა გვჭირდება, უცხო მიწაზე ურთიერთობის, ხან ჰაერივით დაგჭირვებია გადამრჩენელი ძალა ერთობის. დღეს ღიმილიან სახეებს ვუცქერთ. არ ვიცით ხვალე რა დაგვჭირდება. ბედის ბორბალი ტრიალებს უცებ. არ ვიცით ხვალ რა გაგვიჭირდება. ღვთის სიყვარული გვმართებს მისია, მომავლის რწმენა თუ გამოგვარჩევს, მადლი სიკეთე მომავლისია, მხოლოდ სიკეთე თუ გადაგვარჩენს. მადლობა ყველას, ვინც დაგვაფიქრა, არ დაელოდა თხოვნას, ქების გრანტს და გადაწყვიტა დახმარებოდა განსაცდელში მყოფ ყველა ემიგრანტს. ბევრს მოევლინა სიცოცხლის ღმერთად, რომ მასში რწმენა გაჩენილიყო და სატკივართან, წუხილთან ერთად მარტოდ მარტო არ დარჩენილიყო. გვერდით დაუდგა ერთგულ მეგობრად, გააფერადა როგორც მაისი, გაუქრო შიში და დაუბრუნა სიცოცხლის აზრი, რწმენა, ხალისი. ყველას გვაჩვენა სიკეთის ხიბლი და აგვიხილა თვალები ფართოდ. დღეს ემიგრანტო, შენ განსაცდელში ნუ მიატოვებ ემიგრანტს მარტო. ახლა თუნებას დამთავთ ბატონ მირიან ზალოშვილის ლექსსაც წაგიკითხავთ. გუთნის დედას, ქალბატონ მარინა სამსონიძეს. ალისაო, მალისაო, მადლი მზის და მთვარისაო, სიყვარული რომ აქვს გულში, ლამაზ ცის და ბარისაო. ვერ ისვენებს, მარად ფიქრობს, ხმევად აღირს ძალისაო, ვის და როგორ პატივი სცეს, უზოგველად თავისაო. კლინიკასაც მიაკითხავს ის ცეცებით თვალისაო. ხმა გულს უკლავს ადამიანს, მომაკვდავი ქალისაო. სხვას ოჯახში ინახულებს, დავრდომილი არისაო. შვილები არ აკითხავენ, ფული უნდათ მაგისაო. ვერ დატოვებს უპატრონოდ მანდილს ქართველ ქალისაო. გადააფრენს სამშობლოში ნახოს სახლი თავისაო. დღეს მარინა სამსონიძე კურთხეულ არს უფლისაო. ზღვა საქმე აქვს მოსაგვარი, დედა არის გუთნისაო. გაგიმარჯოს ოქროს ქალო, ძალა გქონდეს ხარისაო, იდღე გრძელე, იყავ დიდხანს ეს სურვილი არისაო. არ მოგაკლდეს ჯანი სიმხნე, ელვარება თვალისაო და მფარველი შენი საქმის ღვთისმშობელი არისაო. სულ ქალბატონებიდან ორივე სიტყვა და დავასრულებ. ქალბატონო მარინა, ძალიან გვიყვარხართ, ძალიან დიდ პატივს გცემთ და იმდენი რამე ითქვა თქვენ შესახებ, რომ ზედმეტი აქ, აი ზედმეტი ჩართულებები უფრო სხვანაირად გამოიხატება. ძალიან გვიყვარხართ და ეს ყოველთვის საქმით უნდა დავამტკიცოთ და არა სიტყვიერი შეძახილებით. დალოცვილი იყავით და გილოცავთ დღევანდელ დღეს.. მრავალშვილიან დედებზეა ძირითადად და საერთოდ ემიგრანტებზე, ხო, ყველა ემიგრანტია დედაც, გასათხოვარი გაუთხოვარი რომ არა. ქალბატონი ნათელა ყოველთვის არის ჩვენი ჯგუფის გვერდით, რაზეიმეც არ უნდა ჩატარდეს, მრავალშვილიანი დედა იყო, აი თუნდაც გარდაცვლილი შვილმკვდარი დედები რო გვყავდა მოწვეული, ყოველთვის ჩვენს გვერდით იყო და ამიტომ სურს რაღაცა პატარა ლექსი მოგვესალმოს. საქართველო ოდითგანვე ქალის მხრებით ყვაოდა, საომრად წასულ ქმარ-შვილის დარდი გულზე ათოვდა. ქალი დედა, ქალი ცოლი, ქალი გულის საკინძე, საქებ არის დიდი სია, ნელა-ნელა ავკინძე. თქვენს გმირობაზე მეტყველებს შვილთა ბევრის გაჩენა, ერთმანეთის მიყოლებით ზურა, დაჩი, ნათელა, ალეკო და ნინიკელა, თამთა, ლალი, ლევანი, თამარ და მე გაბრიელი, სახელს ვირჩევთ ყველანი. წელი წელსა ემატება, თაობები მრავლდება, კერჩში პირმშო ჩაფრენილი დედა კიდევ ლამობდა, დედა წინ დგას ქარიშხალის, უფრიალებს მანდილი, აუქს არ ვის ათქმევინებს, თუნდ არ იყოს ადვილი, დედა რისი დედა არის, თავი თუ არ გაწირა, არ ჩაუგდებს მგელს ხახაში პირმშოს ისე ადვილად. მსოფლიოში მოფანტულ ხართ, ისევ შვილთა მოწკინდად, თქვენს გულებში გიზგიზებდეს სიხარული ორმწყრივად, დაუბრუნდეთ თქვენ სამშობლოს, არ გაცივდეს კერია, შვილიშვილები თქვენ სითბოს, რახანია ელია. და ყველა მშვიდობით დავბრუნდებოდეთ ჩვენს მშობლიურ მიწა-წყალზე. ყველაფერი ითქვა, რაღა დავამატო, შეიძლება ერთი ლექსის მიყოლებაც და მიდის დასასრულისკენ გიორგი, ხო არ შემოგთავაზებთ ლექსს და დავასრულოთ. გურული ვარ და ლაკონურობა მომწონს ყოველთვის. ვიტყოდი რომ ამ სიკეთის ეკიპაჟს, რომელსაც ეწოდება ემიგრანტო დაეხმარე ემიგრანტს, ვეცადოთ რომ გამხვდარიყავით ამ ეკიპაჟის წევრები და ჩემი ერთი ლექსით მოგეფერებით სამშობლოზე, რომ შემეშალოთ არ გამძრახოთ და იტყვის თქვენი თუა ვერც მივხვდები. საქართველო, შენზე მინდა რომ ვთქვა, ამ სიხარულს ვეღარ იტევს გული, შენ ერთი ხარ ქვეყანაზე მხოლოდ, კავკასიის მთებში ჩაკიდული, ბევრჯერ ცადეს, მაგრამ ვერ წაგშალეს, კვლავ ბიბინებს შენი მწვანე მდელო, ვერ გათელეს, ურჯულოთა ურდომ, თამარის და შათას საქართველო, ვერ შესცვალეს, შენში რწმენა რჯული, მიტომაც გაქვს უდიდესი ფასი, მონღოლების წაწმენდილმა ხელმა ვერ აჩეხა შენი წმინდა ვაზი, გადაწובה მზე თბილისის თავზე, მთაწმინდიდან მოქრის სუსტი სიო, კვლავ დუდუნებს, მტკვარი ტატოს მსგავსად ლექსის ჯინი მოაქვს გალაკტიონს, აუყვები ფიროსმანის ქუჩას, არაყით და სიყვარულით მთვრალი, ჩემი წილი, მე თვითონ მაქვს გულში ქართველის და საქართველოს ვალი, მიყვარს ყველა შენი კუთხე, არ მოშალო ჩვეულება ღმერთო, მე ნატრები დაკარგულო მხარევ, სამაჩაბლო კოხტა აფხაზეთო, გაბწყინდება ივერია შენი, წლებს გაყვება ძველი წყენა დარდი, შევაგებო ტრობით გაწვრილ ხელებს, სიტყვის ძალა და წითელი ვარდი, ჩემო ტკბილო საამაყო მიწაო, ჩემო კუთხევ, ხევ, კუნჭულო, მდელო, მოდით ყველამ ერთად შევსვათ ქართველების ტკბილი სადრეგჯელო და ერთ მადლიანი ლექსით და იმედიანი სიტყვით დავასრულებ მაშინ. რატომ ვტირი ვაი დედა? მოსდებია სახლებს ხავსი. რატომ ვტირი კახელ გლეხმა ცულით აჭრა გუშინ ვაზი? რატომ ვტირი შიმშილია? ამოუხმათ კუჭი შვილებს? რატომ ვტირი სიყალბეა და სინდისი გახდა ფუჭი? რატომ ვტირი მწიგნობარი არ ჭირდება კაცი არვის? თუ ლაყბობის არ აქვს ნიჭი ან ჩაშვების ან მოპარვის? რატომ ვტირი შეგვიბღალეს ღირსეული ზნე და ერი ხალხი გარყვნეს არ გიშლიან თქვი რაც გინდა ყველაფერი. რატომ ვტირი წვეროსანი ბერია ჩვენს თურმე ბავშვებს? რატომ ვტირი სულ ცოტაც და შევძულდებით ალბათ გამჩენს? რად არ ვტირი მართალი ვარ დამიფაროს ღმერთმა მაგ გვარ ვცდილობ მაინც თუ მთლად არც მე ჯერ სწორ გზაზე არ ვადგავარ. რად არ.